სახალხნო სრული სიგიჟე ამბავი მაქვს თქვენთვის. ესე იგი, თურმე სერიალი Black Mirror-ი, ანუ შავი სარკეები, თურმე გაგრძელებულა, მე კიდე სადა ვბანაობ. ბოლო, ანუ მაშინ წლების წინ რამდენი სეზონი ვნახე, არ ვიცი, არ მახსოვს, 4 ან 5. ხო და მითხრეს რომ ახალი სეზონი გამოვიდაო, აი G-Movie-ზე დევს მეშვიდე სეზონი რა. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა უნდა გითხრათ. მეშვიდე სეზონი დევს და მე მეექვსე ჩავთვე და მეექვსეც ვერ ვიცანი. ანუ მეექვსეც არ მქონია ნანახი. ეხლა აი შეხედეთ, მეხუთე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მეექვსეთი დავიწყე რა, იმიტომ რომ მეხუთესაც გადავამოწმებ, მერე მაქვს თუ არა ნანახი. რაღაცა სცენას გაჩვენებთ. მეექვსეც არა მაქვს ნანახი, მოკლედ ეხლა მეექვსე და მეშვიდე სეზონს ვნახავ რა, ანუ მეხუთესაც ვნახავ მერე თუ არ მინახავს მეხუთე ნანახს გავაგრძელებ. ნუ ერთი ის არის რომ ცალ-ცალკე სერიებია რა, ერთი ქრონოლოგია არ არის, ხო და ეხლა ნახეთ ხალხნო პირველ სერიაში რა ხდება, პროსტა გაგიჯდებით. ანუ Black Mirror-ი ვისაც გაქვთ ნანახი და ვისაც არ გინდა ხო თქმა უნდა ნახოთ შავი სარკეები. ეს არის სრული სიგიჟე, ჯერ მაგარი სასაცილოა, თავიდან მოსაწყენდებლობა მეგონა. ყველა სერია ეგრეა და მაგარი რაღაც ხდება. აი ეხლა უყურეთ. არის გამოსახულების მოკლედ ამ პირველ სერიაში არის ეგეთი რაღაცა, რომ ერთ-ერთი გოგოს ისტორიას, როგორც ეს ხო Netflix-ზე გადის და როგორც Netflix-ი, ისევე Strawberry თუ რაღაცა გამოგონილი არხი, ანუ ამ გოგოს ცხოვრებაში რაც ხდება, იმ დღის, ესე იგი, იმ დღის ამბავი ეგრევე გადის საღამოს სერიაში რა. ხო და ეს მივა საჩივლელად რა, რომ ამ კომპანიას უნდა უჩივლოო რა და ასე შემდგომ. და ნახეთ რას ეუბნება აქ წარმომადგენელი კომპანიის. კი, მაგრამ სერიალში ჩემს ცხოვრებას უყურებენ, ჩემს სახელს, ჩემს კარიერას, ეს მე ვარ. ისინი მე მიყენებენ, ასე რომ და თქვენ მათ ამ ყველაფრის გამოყენების უფლება მიეცით. რა? როდის? შეთანხმების პირობები. ეს აქამდე თვალითაც კი არ მინახავს. გინახავთ, მაგრამ არა ფურცლებზე. ეს ყველაფერი თქვენს ტელეფონში გამოჩნდა, როდესაც ტრიმბერი გადმოიწერეთ და დააჭირეთ ღილაკს ვეთანხმები. კი, მაგრამ საიდან? ეს ყველაფერი საიდან უნდა მცოდნოდა? მესმის, მაგრამ თქვენ პირობები მიიღეთ, ასე რომ პრეტენზიასაც ვერ წაუყენებთ. ანუ ეხლა რა ხდება? Black Mirror-ის სერიებში რაც არის, ყველაფერი რეალობაში ხდება. ესეთი ფაქტი, ეხლა ეს ხო რამდენიმე წლის წინ არის გადაღებული, ეხლა ეს კონკრეტულად ეს სეზონი როდის არის გადაღებული, არ ვიცი. დრო თავდება და მეორე ვიდეოში გავაგრძელებ, თუ ვერ მოვასწარი. მოხდა ესეთი ფაქტი, რომ Disneyland-ში რამდენიმე წლის წინ, ანუ ესე იგი ამ სერიების გადაღების შემდგომ მოხდა ესეთი ფაქტი, რომ Disneyland-ში ერთ-ერთ კარუსელზე დაშავდა ადამიანი, გარდაიცვალა მოკლედ. მოკლედ მეორე ვიდეოში ვაგრძელებ.